სულად იყო მონასტრის დაქვემდებარებაში გარკვეული საუკუნეების განმავლობაში ეს მიწები. როცა ეძებდა რა მყარსაფუძვლიან ადგილს წმინდა სერაპიონი, სადაც რომელს უშუალოდ კომპლექსი და ტაძარია ეგო, თებს მიიღმა იყო დიდი ტბა, სათახვის სახელწოდებით იყო ეს ტბა ცნობილი, რომლის ირგვლივ წარმართული სარწმუნოების მიმდევარი მოსახლეობა ცხოვრობდნენ, რომელსაც არ მოსწონდათ ეს სერაპიონის სამყარეში მოძრაობა მოღვაწეობა, მისი ჩაქოლვა სცადეს და გაძევება დაუპირეს მას ამ მიწებიდან, რის გამოც მან წმინდა სერაპიონმა უწინასწარმეტყველა, რომ ეს მათი ხელი შეშლა მონასტრის დაარსებასთან დაკავშირებით აუცილებლად მათ თავზე ღვთის რისხვას გამოიწვევდა და მართლაც ესე მოხდა. ერთ დღეს სულ გაიხსნეს მთების შუაში წამოვიდა მთელი ეს ტბა, დაცარიელდა და ეს წარმართული სოფელი ამ გადმოვარდნილმა წალმა წაიღო და გაასწორა მიწასთან. ანუ რის საფუძველზე შეურჩიეს მონასტრის უკვე სახელწოდება ზარზმა? ანუ ზარზმა რაღაც თავზარდამცემის მოულოდნელობის ხასიათის მატარებელი სიტყვა, ზარივით დაეცათ მათ მოულოდნელად ეს გადმოვარდნილი წყალი, ესეთი შეფარდება მისცეს ამ სიტყვას და ძველი ქართული ლექსიკონიდანაც უშუალოდ სიტყვა ზარზმა ითარგმნება როგორც შიშიქმნა. Ну, როცა უკვე სერაპიონმა გამართა მონასტერი და ააგო პირველი ძეგლი ამ მონასტრულ კომპლექსში, მას სწორედ ტავკლარჯეთიდან წამოაბრძანა და ეს იყო პირველი ხატი, რომელიც მან ამ მონასტერში დაასვენა. ეს ხატი არის ზარზმის ფერის ცვალების, რომელიც ხატიც არის დღეს ყველაზე ძველი ხატი ქართულ ხატთა საგანძურსაც კი ხატები გაგვაჩნია. ყველაზე უძველესი მათ შორის სწორედ ზარზმის ფერის ცვალების ხატია. ამ ხატის ორიგინალი თარიღდება 886 წლით და ის არის თბილისში ხელოვნების მუზეუმშია დაცული და იქ ინახება. ანუ მასზე ძველი ხატი დღეს ჭედურობით იგულისხმება, არ არსებობს. დღეს ჩვენს მიერ იქნა შექმნილი უკვე ამ ხატის მსგავსი ასლი, რომ დღესაც ტაძარში ქონდეს ზარზმაში არსებული ზარზმის ფერის ცვალების ხატი და სწორედ აი ჩვენს პირდაპირ ჯვარცმის მარჯვენა მხარეს დიდ მოოქროვილ ხატს, რასაც თქვენ ხედავთ, სწორედ ეს ხატი არის ზარზმის ფერის ცვალების ორიგინალის მსგავსი ასლი. მე-11 საუკუნეში უკვე აქ მოღვაწე წინაპრების მიერ იქნა შექმნილი ღვთისმშობელი ზარზმის. ანალოგიურად მისი ორიგინალის მუზეუმშია განთავსებული ფერის ცვალების გვერდი და აი ჯვარცმის მარცხენა მხარეს თქვენ უკვე ზარზმის ღვთისმშობლის ორიგინალის მსგავს ასლს ნახულობთ. ამ მონასტრიდან ქართულ ეკლესიას ჰყავს ხუთი წმინდანი.
რომლებიც სარზმელი აი წინ ნახავდით თავარსაც, რომლებიც სარზმელი მამების სახელით არიან ისინი ქართული ეკლესიის კალენდარში და სარზმელ მამებს ქართული ეკლესია იხსენიებს თავკლარჯეთში მოღვაწე მამებთან ერთად. სწორედ სულ რამოდენიმე დღის შემდეგ არის ჩვენი მონასტერს აქვს დღესასწაული, სწორედ სარზმელი მამების 18 ოქტომბერს იხსენიებენ თავკლარჯეთში მოღვაწე მამებს და მათ ერთად სარზმელ მამებსაც. უბრალოდ განსხვავებულია თვითონ ხსენება წმინდა სერაპიონის, რადგან როგორც დღევანდელ დღეს ახალი სტილით ქართული ეკლესიის კალენდრი თარიღდება, ის იქნა გარდაცვლილი 900 წლის 11 ნოემბერს. We'll be right back.